მოძრაობა სამოქალაქო საზოგადოება მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებისთვის წევრებმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. დოკუმენტის შექმნის ინიციატივა ემიგრანტებს ეკუთვნით და აერთიანებს არასამთავრობო ორგანიზაციებს და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს. მემორანდუმის ხელმომწერები ითხოვენ მიხეილ სააკაშვილისა და ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლებას. დოკუმენტის იდეის ავტორთა თქმით, ტექსტის ხელმომწერებს შორის არიან ის აქტორები, რომელთაც რეალურად სურთ ოცნების რეჟიმის სახლში გაშვება და ქვეყნის დასავლურ რელსებზე დაბრუნება. ჩვენ გულით და სულით ვუერთდებით ამას და ხელს ვაწერთ ფაქტობრივად სამოქალაქო საზოგადოების სახელით და ყველა იმ მოძრაობის სახელით, რომელსაც ინტერესი აქვს იმისა, რომ ევროპას დაუბრუნდეს, ევროპულ ორიენტაციას დაუბრუნდეს ჩვენი ქვეყანა და გავაგრძელოთ გზა, ის გზა, რომელიც თავის დროზე დაიწყო სწორედ საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. მოვითხოვთ მიხეილ სააკაშვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას, როგორც ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს სტანდარტების უხეში დარღვევის მაგალითზე დაყრდნობით. ამასთან მოვითხოვთ ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლებას, ვინც მხოლოდ პოლიტიკური პოზიციის ან სამოქალაქო აქტივიზმის გამო იმყოფება პატიმრობაში.